მასთ-ქერიზე მმართველი გუნდი ხვალ საკუთარ საკანონმდებლო ინიციატივას წარმოადგენს. ყველა ტელეარხი, ყველა საკაბელოზე-ნაციონალური მოძრაობის მიერ მომზადებულ კანონპროექტს ბიუროს ხვალინდელ, რიგგარეშე, სხდომაზე განიხილავენ. დღის ბოლოს დეპუტატები პარლამენტის თავმჯდომარესთან შეიკრიბებიან და დეტალებზე კონსულტაციებს გაივლიან. კონკრეტულად რა ჩაიწერება პროექტში უცნობია, ცნობილია მხოლოდ ის, რომ მას პავლე კუბლაშვილი და აკაკი მინაშვილი ამზადებენ. თუ მანამდე ხელისუფლება არასამთავრობოდა მედია ორგანიზაციების ინიციატივას არ ეთანხმებოდა, დღეს მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული მასთ-ქერის პრინციპის დანერგვა ინფორმირებული არჩევანისთვის აუცილებელია. ახალი ინიციატივის მიხედვით ყველა საკაბელო ოპერატორი ვალდებული იქნება ყველა ტელევიზია საკუთარ პაკეტში ჩასვას. დღეს მიდის მუშაობა ამ ინიციატივის საბოლოო დეტალებზე. დღის მეორე ნახევარში გვექნება სამუშაო კონსულტაციები, სადაც უკვე საბოლოოდ დაზუსტდება, თუ როგორი სახით იქნება შემოტანილი ეს ინიციატივა. აქედან გამომდინარე, სავარაუდოდ ხვალ გვექნება კიდევ ერთი ბიუროს ხდომა, სადაც ინიციატივა ოფიციალურად დარეგისტრირდება. ამურჩეველს საარჩევნო პერიოდში ექნება შესაძლებლობა სხვადასხვა ტელეკომპანიის მიხედვით მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია განსხვავებული ერთმანეთისგან და მე თვითონ განსაჯოს და მიიღოს გადაწყვეტილება. ეს ნამდვილად ხელს შეუწყობს პლურალისტური გარემოს შექმნას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ იდეას თავის დროზეც უჭერდით მხარს არასამთავრობოების თქვენ ინიციატივასაც, ჩვენ მიგვაჩნია, რომ დროული წინადადება იყო. მასთ-ქერის პრინციპის დანერგვას მიესალმება ევროკავშირის ელჩიც. ფილიპ დიმიტროვე ამბობს, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამომრჩეველთა მომზადების პროცესში. როგორც ჩანს, ამ თემაზე ხანგრძლივ დისკუსიებს წარმატებული წერტილი დაუსვეს, ამბობს დიპლომატი. ჩემთვის იმედის მომცემია ის ფაქტი, რომ არჩევნების პერიოდში მასთ-ქერი და მასთ-ოფერი დღის სინათლეს იხილავს. მე ამ გადაწყვეტილებას მივესალმები, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მომრჩეველთა მომზადების საკითხში. როგორც ჩანს, ხანგრძლივ დისკუსიებს ამ თემაზე წერტილი დაესვა. რაც შეეხება გლობალ ტივის დაყადაღების საკითხს, მე არ მაქვს სასამართლო გადაწყვეტილების კომენტირების უფლება. მთავარია, რომ საქართველოში არსებული ინსტიტუტების მიმართ ნდობა უნდა იყოს მაღალი და მდგრადი. კანონი უნდა აღსრულდეს.